ცისანა შეხედე ლუკას ყავს მეგობარი გოგონები რომლებსაც შეიძლება ჰქონდეს ეს ერთი ღამის სექსი რომ ლუკა ბიჭია ლუკას შეუძლია ჰქონდეს ადამიანს აქვს იმის უფლება რომ ჰქონდეს თავისი preference ვისთან და როგორი სექსი მოსწონს და ეს განაზოგადოთ და ვთქვათ რომ არის ამორალური ფიქრობ რომ არ არის სწორი რაც არის თქვენთვის მიუღებელი ან თქვენ რაც ის სურვილიც არ გაქვთ ეგ გასაგებია მაგრამ ამორალური როცა ვიღაცისთვის შეიძლება ეს იყოს სიამოვნება ფიქრობ რომ არასწორი და არ რელევანტური კომენტარი ამორალური იქნებოდა ჩემთვის ამორალური გეტყვით მეც მაქვს რაღაც პრინციპი რაც ჩემთვის არის ამორალური ამორალური ჩემთვის არის საქციელი თუნდაც სექსუალური კუთხით როცა შენ რაღაც ზიანს აყენებ ადამიანს შეინაბიჯით მაგალითად როცა ეს არის ღალატი რითაც შეიძლება მიაყენო მენტალური ზიანი მაგალითად როცა შეიძლება შენმა საქციელმა დაანგრიოს რაღაც ყოვლის ურთიერთობა დაშალოს ოჯახი ეს უკვე შეიძლება იყოს ამორალური მაგრამ როცა მე ჩემი სექსუალური ურთიერთობით თუნდაც უცნობ ადამიანთან მე ამით არაფერს არ ვაშავ არ ვაშავ შეგიძლიათ ალბათ მამაკაცებს შეიძლება მე პირადად შემიძლია თუ არა ეს საერთოდ ხო საკითხია მე განვაზოგადა ეს თემა და ზოგადად ვსაუბრობ რამდენი დასაშვებია ეს დასაშვებია თუ მე ამით არავის არაფერს არ ვუშავ